21 საუკუნე მეცნიერების და ტექნოლოგიების ერაა. ამიტომაც STEM სფეროები, როგორიც არის მათემატიკა, მეცნიერება, ინჟინერია და ტექნოლოგია, დღევანდელობის საფუძველს წარმოადგენს, თუმცა უამრავ გამოწვევას ვაწყდებით. ერთ-ერთი გამოწვევა გოგონების STEM სფეროში ჩართულობას უკავშირდება. სოციალური სტერეოტიპების გამო ძალიან ბევრ ნიჭიერ გოგონას მიაჩნია, რომ მეცნიერება და ტექნოლოგია მათთვის არ არის. ეს სტერეოტიპები კი მათ ხელს უშლის კარიერულ განვითარებაში. მეორე უდიდესი გამოწვევა კი რესურსების სიმწირეა. ძალიან ბევრ სკოლას არა აქვს შესაბამისი აღჭურვილობა, რომ ჩაატარონ საინტერესო STEM გაკვეთილები, რაც ბავშვებს ხელს უშლის, რომ უფრო საინტერესოდ აღიქვან ეს სფეროები. სწორედ ამიტომ კიურის ლაბორატორიის გუნდმა ორბელიანი მეტის დახმარებით გადავწყვიტეთ, რომ ჩავსულიყავით დიმში და დიმელი გოგონებისთვის ჩაგვეტარებინა ინოვაციური STEM ვორქშოპები. ჩვენი ინიციატივის ფარგლებში დიმელ გოგონებს ჩაუტარდებათ Arduino-ს ვორქშოპები, ასევე თავიანთი ხელით ჩაატარებენ სხვადასხვა ქიმიურ და ფიზიკურ ექსპერიმენტებს. VR სათვალეების საშუალებით კი იმოგზაურებენ ვირტუალურ ლაბორატორიებში და მეცნიერებას შეხედავენ ახალი თვალით. ამ იდეის განსახორციელებლად გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა. ორბელიანი მეტის კრაუდფანდინგის პლატფორმის საშუალებით გააკეთეთ დონაცია, გახდით კიურის ლაბორატორიის მეცნიერების ელჩი და დაგვეხმარეთ გავაზიაროთ მეცნიერება.